მაშასე ჩვენ ვიწყებთ პირდაპირ ჩართვით ნატახტაში გზატკეცილზე იმყოფება ჩვენი ჟურნალისტი რუსუდან დუმბაძე რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება და მოგვიყვება რა ხდება ადგილზე რუსუდან პირდაპირ ეთერში ხარ დიახლა ხო უკვე 2 საათზე მეტია რაც არჩილ ტატუნაშვილის ოჯახის წევრები და ახლობლები ნატახტრის მაგისტრალზე იკრიბებიან და შეიკრიბნენ ისინი აქციას მართავენ და აპროტესტებენ იმას რომ არჩილ ტატუნაშვილი ამ დრომდე არ გადმოუცემია საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლებს ქართული მხარისთვის აქ შეკრებილები არიან როგორც უკვე გითხარით ოჯახის წევრები ჩემ გვერდით იმყოფება არჩილ ტატუნაშვილის ბაბუა ვლადიმერ ტატუნაშვილი ბატონო ვლადიმერ თუ შეგიძლიათ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ თუ შეგიძლიათ გააჟღეროთ თქვენი მთავარი მოთხოვნა რა არის რატომ შეიკრიბეთ გზაზე ჩემი მთავარი მოთხოვნა არის ის მიცვალებული გადმოგვცენ მოცვალებული გადმოგვცენ რამდენი დღეა გვატყუებენ 3 დღე 3 დღეში 3 დღეში ქართველი და რო იტყვიან მესხელი ადამიანი რო იტყვიან მარხავდნენ მარხავდნენ 3 დღე იქ რა უნდა მაინც უნახოთ ხუდარი დედას როგორ შვილს როგორ უთხრა შვილმა როგორ დედამ ვერ უნახოს თავისი შვილი ეს არის კანონი ეს არის მთავრობა არ არის მთავრობა არც იქნება არც იქნება ამ ხნის კაცი ვარ 80 წლის კაცი ვარ მაგის გულიზე სატირად ჩამოვიდა იმ ჩემი თავი უნდა ეტირა და არა მე ვიტირო ჩემი შვილიშვილი მეტი რა გითხრა რა საპირებთ იმ შემთხვევაში თუ უახლოეს დღეებში არ მოხდება ტატუნაშვილი ტრასაზე გავალ გესმის ტრასაზე გავალ და არც ერთ მაშინას არ გავუშვე რუსის მაშინა რომ მოვა მე შევარდები ქვეშა და პასაკაზე მომკრა აქ იმყოფებოდა ასევე დევნილთა მინისტრი სოზარ სუბარი ადგილზე ჰქონდა მცირე დაპირისპირებას ადგილი ისინი აქციის